რატო ესეთი ფერის თავისით შერიჟა ჭორფლიანო ჭორფლიანო წითელ თავა მერტო შავა ჩემგებელი თქო თმა ესე ვიძახდი სიცილები რაღაცა ესენი მახსოვს აბა რატო გქვს წითელი თვა და იმიტომ რომ მეშმაკები ვართ ქალის ფასი თმა გაქვს და არ შეეხო. და მე შევილია გითხრათ, რომ სწორედ აი ამ რჩევების მსხვერპლი ვარ ერთგვარად, იმიტომ რომ სულ ესეთი ვარ. და დავიღალე, მინდა ცვლილება, მაგრამ ვერ ვახორციელებ. აა ნახევრად ხუმრობით მეუბნებოდნენ, როცა მოვკვდები, ვამპირად გადავიქცევი. ან მე-18 საუკუნე რომ იყოს, კოცონზე დამწვავდნენ. აი რაღაც დამცინავად მომმართავთ შერიჟა. ანუ წითურს მაშინ არ ხმარობდნენ, აი უფრო რაღაც რიჟა. და რაღაც პერიოდი ვფიქრობდი რა რომ გავიზრდები, გადავიღებ ამ თმის ფერს თქო, მაგრამ მე რო გავიზარდე, მივხვდი რომ სისულელეა. ძნეულები ვეგონეთ, ამდენ წითურებ ყოველთვის რაღაცა ზებუნებრივ ძალებს ფლობენ და ჯადოქრები იყვნენ წარსულში. აი ჭორფლიანო ჭორფლიანო წითელ თავა და ძალიან ბევრი ზედმეტსახელი ჰქონდა ამ წითურთმასთან დაკავშირებით. ხონ ბავშვობაში იყო რა თუ ორ წითურს შორის აღმოჩნდებოდა რაღაც უბილი უნდა ჩაეფიქრებინა. კიდე იყო რა რაღაცა უნდა ეჩქმიტა. არ დავასახელებ ახლა კონკრეტულ ადგილებს, მაგრამ ესეთი რაღაცები იყო და სიცილები რაღაცა ესენი მახსოვს. მეძახე პაჟარას და რაღაც მსგავს რაღაცებს გამოს მართა გამიდიდი და სახში მივდიოდი და მერტო შავა ჩემგებელი თქო. თმა ესე ვიძახდი თქო. ერთხელ დედა ჩემო მახსოვს სოლიდარობის ნიშნად წითელი ხნა დაიდო თავზე და ისე დადიოდა ძალიან არ ხდებოდა. სულ ფიქრობდი როგორ დავამშორებინა ჭარფლები. და ერთხელ ჩემო მეგობარ მომითხრა რომ ღამურის სისხლსა წაისმაო, ჭორფლები გაგიქრებაო. და თე ან მუხიანში, თბილისის გარეუბანში დავზდებით საღამოს ღამურებს ვიჯერდით. ვერ ვკლავდით, იმიტომ რომ გვეცოდებოდა და მე რო შედით ხო. ეგეთი შეხედულებაც არის, რომ თითქოს ჩვენ თარსები ვართ, ასე ვთქვათ და მე რაღაც გონია რომ პირიქით. იმიტომ რომ რაღაცნაირად წითურებს განსაკუთრებული ენერგიაც გვაქვს, ასე ვთქვათ და არ მგონია რომ ეს იყოს ნეგატიური. წითურების შიში ალბათ მოდის უფრო ძველი დროიდან, მაშინ როდესაც წითურებს მართლა ეშინოდა და ფიქრობდნენ რომ მათ სული არ გააჩნდათ, ისინი იყვნენ ჯადოქრები და საკმაოდ ცუდად უმკლავდებოდნენ მათ, სხვა სხვა რიტუალებს ატარებდნენ, წავდნენ ხოლმე. იცით რა, ზოგადად მგონია რომ ადამიანებს განსხვავებულის მიმართ შიში აქვთ. გინდა ეს კარგი კუთხით იყოს და გინდა ცუდის და ალბათ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, იმიტომ რომ ჩვენ შევადგენთ მსოფლიო მოსახლეობის 1-დან 2%-ს. და ალბათ ესეც არის ერთგვარი მიზეზი რა. შენ თარსი ხარ, რატო არ თავს თარსი არ ვიცი რეალურად, შენ თუ არ გიმართლებს ეგ ჩემ ბრალი არ არის, მაგრამ შენ რა სიტყვე? ხო, არ, არანაირი. პირიქით რა, ჩემი თავი თარსულ არ გონია, საკმაოდ იღბლიანი გონია, ბევრი რაღაც მიმართლებს ხოლმე და ასე რომ სრულწმენა არის, არ დაიჯეროთ, არ ვართ თარსები. მე სხვათ შორის, აი ძველი ეპოქის ფილმებს რო ვუყურებ, დღევანდელ გადაღებულს ოღონდ, აი ყოველთვის დაკვირვებული ვარ, აი ჯადოქარი ან რაღაც გრძნეული ქალი ყოველთვის არის წითური თმით. მითებიდან, ძველი კათმონასტიდან მოდის ისევ რომ ჩვენ თითქოს და არ ამ ქვეყნიურები ვართ და ჩვენ ჯადოქრები ვართ, კუდიანები. ხო, კუდიან ჯადოქრები. რომ ისტორიას თუ გადავხედავთ, წითური გოგოები უფრო იჩაგრებოდნენ, ვიდრე ბიჭები, რადგან ალქაჯობისკენ პირველი ის რომ გოგო არის უკვე ანუ შედის იმ რაღაც ნაწილში, შეიძლება ალქაჯი იყოს და მე წითური უკვე 100%-იანი ალქაჯი არ და წითური გოგოები უფრო მალე იწვევოდნენ, ვიდრე ბიჭები, ბიჭა სადაც რომ აინც ქონდა ხოლმე რომ გამოგვესყიდა ჩვენი დანაშაული, რაღაც მე უმარი გამხდარიყავი როგორც მინიმუმ. ისიც რომ ისტორიიდან ესე იყო, რომ შუა საუკუნეებში რაღაც ვამპირები ეგონათ, ჯადოქრები და მოკლედ ძალიან გადარჩენილები ვართ, რომ ამ ეპოქაში დავიბადეთ. თორე ალბათ კოცონცეც აღმოჩნდებოდით ეჭვი. აღარ წავა კოცონცე. ბა
ბავშვობაში განსაკუთრებით ყოველთვის იყო ხელი უნდა და ყოველას ხელი მოიკეთებინა წითელთვა და სულ ქონდა შეგრძნება რომ რატო არის აი მართლა უყურებდი ხოლმე რომ აი მე რა განსხვავებო რატო ესეთი ფერის თავისით რანაირად მოხდა და სახათო მხოლოდ პოზიტიურ წრილში განგვეხილავენ და რაღაცა ცდილობენ რომ ჩვენნაირად შეიძლება თმა კანისფერი გაიღიაონ რაღაც ჭორფლიც კი მიიხატონ და ასე რომ გონია რომ რაღაცნაირად უფრო ეს ფერი და ეს სილამაზე უფრო აღიქვეს ახლა კანის სტრუქტურიდან გამომდინარე თვითონ იწყებს ორგანიზმი წითურების როგორც ჩანს საკუთარ დ ვიტამინის წარმოებას და ამიტომ საკუთარ ეს მზე შეგვიძლია ვატაროთ ჩვენში. მე ჩემს პროფესიაში სხვა შორის ძალიან მეხმარება წითური ფერის თმა. მსახიობი ვარ და რაღაც კასტინგები რო ინიშნება კონკრეტულად მაგალითად ჭირდებათ წითური თმის ან სლავური გარეგნობის გოგო და ყოველთვის მეხმარება. კარგია, კარგია. კი, ყურადღების ცენტრში ყოფნა, კარგია. გაიშალეთ მათ და წადი მე არაფერი არ ჭირდება.